გიორგიულავა წარხინი პრაქტიკაში ცნობილი უნდა იქნეს უდანაშაულოდ. სასამართლომ გიგი უგულავა აეროპორტში მომხდარი ინციდენტის საქმეზე უდანაშაულო ცნო. გადაწყვეტილება მოსამართლე ბადრი კოჭლამაზაშვილმა გამოაცხადა. სასამართლოს განმარტებით დამატებითი მტკიცებულებები სასამართლოში არ იქნა წარმოდგენილი, თუმცა ბრალდების მხარემ საპატრულო პირების წარმოდგენა მოახდინა, რომლებიც ადგილზე დაწყებული კონფლიქტის დროს მივიდნენ და მათ მომხდართან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვთ. მოსამართლის თქმით, რომელი მხარეს ვერსიაა სწორი, სასამართლოს დამატებითი მტკიცებულება ულებების ჭირდება, რაც საქმის განხილვის დროს წარმოდგენილი არ იქნა. შესაბამისად მოსამართლემ გადაწყვეტილება უგულავას სასარგებლოდ გამოაცხადა. მხარეების მიერ განვითარებული ვერსიებიდან რომელი ვერსია რეალური და სინამდვილის შესაბამისი, ამის გადასაწყვეტად სასამართლოს ჭირდება დამატებითი მტკიცებულებები, რომელთა არარსებობის პირობებში თქვენს მიერ განვითარებული ვერსიები რჩება ვერსიებად ვარაუდის დონეზე და ყოველგვარი ვარაუდი მოიხსენება კონსტიტუციური სტანდარტის მიხედვით. თუ კი ვერ დადასტურდება კანონით დადგენილი წესი, უნდა გადაწყდეს ბრალდებული სასარგებლოდ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გიგი უგულავას შეფასებით ამ საქმეში დამნაშავე და მოძალადე ბადრი გავაშელიშვილია, მაგრამ ამაზე მართლმსაჯულება დუმს. მისივე თქმით, ძიუდოისტი, რომლის გამოც საბრალდებო სკამზე აღმოჩნდა, ადრე თუ გვიან აუცილებლად დაისჯება. დამნაშავე არის გავაშელიშვილი, მოძალადე არის გავაშელიშვილი, რომელიც დავალებით მოვიდა იქ და დამნაშავე არის ის, ვინც მას ეს დავალება მისცა. ამაზე მართლმსაჯულება დუმს. ეს საქმე საბოლოო ჯამში დამთავრდება მაშინ, როდესაც ბადრი გავაშელიშვილი აესე თქვენს წინაშე იტყვის და დაასახელებს, ძალიან მალე მოვა ეს დრო, ვინ დაავალა, ვინ შეუკვეთა, რამდენი გადაუხადეს და ასე შემდეგ ამ საქმეში. ამ დანაშაულთან დაკავშირებით ვერ ხდება ვიდეო ჩანაწერის ამოღება, თუმცა ამ შემთხვევაში დაცვის მხარე მოახდინა ამ ვიდეო ჩანაწერის დათვალიერება ექსპერტებთან ერთად და ეს ვიდეო ჩანაწერი ფაქტიურად გადმოტანილი იყო ფურცელზე, სადაც დადასტურდა, რომ ძალადობა დაიწყო გავაშელიშვილმა პარკაძემ, ეს იყო წინასწარ კარგად დაგეგმილი პროვოკაცია, ეს იყო შეკერილი საქმე, უშიშროების და უსაფრთხოების თანამშრომლების მიერ. პროკურორი ირწმუნება, რომ სასამართლოში წარმოდგენილი იყო დაზარალებულის, მისი თანხლები პირის და მესაზღვრე ინსპექტორის ჩვენებები, რომლებიც ძალადობის ფრაგმენტებს შეესწრნენ. ბრალდების მხარეს მიაჩნია, რომ წარმოდგენილი მტკიცებულებები იძლეოდა გამომტყუნებელი განაჩენის გამოტანის შესაძლებლობას, შესაბამისად ჩვენ გავასაჩივრებთ გადაწყვეტილებას ააპელაციო წესით. ვიდეო ჩანაწერებს ვერ დავურთავდით კანონმდებლობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ საჭიროა ვიდეო ჩანაწერის გამოთხოვისთვის, რომ ჩადენილი იყოს მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაული. შემთხვევა თბილისის აეროპორტში 2019 წლის 11 დეკემბერს მოხდა. გიგი უგულავას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით წარედგინა, რაც ძალადობას გულისხმობს. მას ძიუდოისტ ბადრი გავაშელიშვილის ცემას ედავებოდნენ. უგულავასთან ერთად ბრალი წაუყენეს გავაშელიშვილის მეგობარს დავით პარკაძეს, რომელსაც პოლიტიკოს გოკა გაბაშვილის ცემას ედავებოდნენ. სასამართლოს გადაწყვეტილებით ის დამნაშავედ იქნა ცნობილი და ჯარიმა დაეკისრა.